გამარჯობა მეგობრებო, მოდით ვნახოთ რა გეგმები მაქვს ჩემს დაბადების დღეზე. წავიდა. ყველა წრიდან, როგორც ყოველთვის, თითო რაღაცას ვტოვებთ. აი ეს მომწონს, დავტოვოთ ხედი. სადღაც რა ვიცი რა, სადღაც ზიხარ ღია კაფეში? ვაუ, სუპერ ჩანთა არის დაბლა, ამას ვტოვებ. შემდეგ ყვავილები საყვარელია, მზესუმზირის ვარიანტია რაღაცა, არ ვიცი რა ქვია მყვავილებს. ეს ჩაცმულობა მომწონს, ტორტი არა. ტორტი. საყვარელია, მაგრამ დაბადების დღის თვითონ ძალიან დიდია. რა სიტყვით მეგობრებო, ერთობაში მე მგონი ძალიან კარგი რაღაცა გამოვიდა. თუ რამეს დაამატებდით, დაწერეთ კომენტარებში. დაბადების დღე მაქვს 25 აგვისტოს, ჯერჯერობით ადრეა. ასე რომ მაინც აი ესე წინასწარ რეპეტიცია გავიარე, ასე ვთქვათ. ბევრი ლაიქები და კომენტარები გამოიწერეთ დროებით.